თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზარდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотиваციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. მოდი ახლა წავიდეთ და ასეთი რაღაც გავაკეთოთ. ყველაფერი წავშალოთ გარდა მაინ კამერისა და აი აგე პირველი სკრიპტიც წავშალოთ. ესეც წავშალოთ ბატონებო. და კიდე ახლა რაღაც ახალი სკრიპტი შევქმნათ. და ამას დავარქვათ ჩვენი ბეჭდა. იმიტომ რომ ახალ თემაზე გადავდივართ ახლა. და გავხსნათ ეს ჩვენი ბეჭდვის სკრიპტი. ახლა უკვე როგორც ხედავთ, ეს უკვე თქვენთვის ნაცნობია, კომენტარი არის და ნელ-ნელა ვიცდებით, რომ ყველაფერი დავშალოთ პატარ-პატარა ნაწილებად და გავიგოთ რა აკეთებს და როგორ უნდა დავწეროთ მართლა კოდი, რომ მართლა რაღაც რაც ჩვენ მინდა ის გააკეთოს თამაშში ამ ჩვენმა ძრავამ. და შესაბამისად სასურველი თამაში შევქმნათ, ხო? მოდი ახლა ეგეთ რაღაცას გეტყვით. წავიკითხოთ აი ეგ რა წერია. Start is called before the first frame update. და update is called once per frame. ახლა რა არის ესენი ბატონო? ამ ვიდეოში ძალიან ზერელად გიტყვით. Start-ი გამოიძახება ერთხელ, update-ი იმდენჯერ, რამდენი კადრიც გაქვს ამ შემთხვევაში რა, ვთქვათ თამაშს ხო არის შემთხვევა რომ თამაშს თამაშობ ხან 180 FPS-ი გაქვს, ხან 20. შესაბამისად, რამდენი FPS-ის გაქვს, იმდენჯერ გამოიძახება ეს თქვენი update-ი, რაც გულისხმობს გამოიძახება, ხო? ამის შიგნით რასაც ჩაწერ, იმდენჯერ გააკეთებს ეს ჩვენი პროგრამა. Start-ი, რადგანაც წერია is called ანუ ერთხელ რა და is called once per frame. შესაბამისად, update-ში ბევრად მეჯერ გამოიძახება და update-ი მაგიტომაც ქვია, ხო? რაღაცა განახლება. მოდი ახლა ბევრი რო ვილაპარაკოთ, წავიდეთ და ასეთი ბრძანება გამოვიყენოთ. Print არის ბრძანება. ჯერ ბრძანება დავიძახოთ, სანამ მართლა ფუნქციაზე გადავალთ. წარმოდით ასეთი რაღაც. Print არის ბრძანება, რომელსაც აი ასეთ მრგვალ ფჩხელებში ჩაუწერთ რაღაცას და ამ რაღაცას დაგიბეჭდავთ. დაგიბეჭდავთ რას ნიშნავს, იცი? აი წინაზე რო ვთქვი, წინა გაკვეთილზე კონსოლში გამოვა რაღაც ინფორმაცია ჩემი სკრიპტიდან რაღაც ბრძანება მივეცე რომ მინდა და აი ამაზე გამეტანე რაღაც ინფორმაცია. ახლა რო გააკეთეთ ეს რაღაც print 5 რაც ისე ხა იცი? წავა და კონსოლში გამოიტანს მას შემდეგ რაც თამაშს ჩავთავთ. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი რაღაც აქაც უნდა დააკვირდით აგერ ფიფკი არის. ფიფკი ზოგადად როგორც მივხვდით, გაფრთხილოთ რომ შესანახია, შეგიძლიათ აგერ ამებით შეინახოთ ან Ctrl+S. ახაც იგივე. Ctrl+S წავედით და ახლა როდესაც უკვე გავუშვებთ, წესით უკვე უნდა დაიბეჭდოთ აგერ print 5, ხო? მაგრამ არაფერიც არ დაიბეჭდა. ახლა რატო არ დაიბეჭდა? მაგასაც გეტყვით. მართალია ახლა ჩვენ ეს ბეჭდვა სკრიპტი შევქმნით, მაგრამ არაფერს არ ადევს აგერ. შესაბამისად, ეს სკრიპტი მართალია არსებობს, მაგრამ არაფერში არ ვიყენებთ. იმისათვის რომ გამოვიყენოთ, წავედით და დავადეთ აი აგერ. უკვე როდესაც დადებულია, ჩართულია, შესაბამისად, startში რადგანაც გიწერია print 5, ერთხელ აგერ 5-დან დამბეჭდა. შესაბამისად, ეს არის ბრძანება, რომელიც საშუალებას მაძლევს, რომ აგერ გამოვიტან რაღაც. აი აგერ ახლა წავიდეთ და აგერ რაღაც გავაკეთოთ. ეს startში რასაც ჩავწერე, როგორც გითხრათ, ერთხელ აკეთებს, ხო? ახლა წავიდეთ და აგერ print-ი აქ ჩავწერეთ 10-იანი. Update-ი რამდენი FPS-ის მექნება? ძალიან ბევრი ხომ მექნება ხა? იდეაში. შესაბამისად, ძალიან ბევრს დაბეჭდავს. აღარ ნახეთ რა ხდება. 5-დან დამიბეჭდა და აგერ ნახეთ 10-იანი რამდენჯერ ბეჭდება. ამდენჯერ დაბეჭდა რა. აგერ არის სხვადასხვა გზა ამის წარმოქმნის. რაც გულისხმობს, აქ სხვადასხვა ხელაკები. Collapse რო დააწვევთ ერთხელ ნახეთ რა მოხდა. ყოველ ჯერზე აგერ ახალი რაღაც მირბის და წერს რა. ყოველ ჯერზე ახალი ინფორმაციას გამოაქვს. აგერ რო ახვიდეთ, თავში არის 5 და ესე ყოველ ჯერზე ახალ ხაზზე გადააქვს. და collapse თუ დააწვევით, აი ესე. არის შემთხვევა რომ collapse გჭირდება, არის შემთხვევა ისა. შესაბამისად, არაფერი ისეთი არ არის აქ რა. ახლა ნახეთ რა ხდება. აი აგერ თუ დააკვირდებით, ამ ადგილას ყოველთვის გამოდის ის მნიშვნელობა, რასაც ამ წამას ბეჭდავს. ხა, ყოველთვის არ შეიძლება რომ მაინც 10-იანი დაბეჭდა.
შეიძლება წახვიდე და გინდოდეს ამის პოზიციის X-ი ბეჭდა, ხო? და ყოველთვის მნიშვნელობას იცვლის, ხო? აგერ თამაში რაღაცა ამოწევ, აგერ თუ რაღაცას კონსოლი რა გახსნა რაღაცა, აი აგერ ყოველთვის გამოჩნდება, ახლა რაც გინდა shift space-ს დავაწვე. აგერ. ხო, ეს shift space-ი არ მუშაობს წესიერად, თუ თამაში ჩართულია, ამიტომ და დააპაუზოთ shift space-ი და ჩართოთ ისე, თუ ასე გინდა. ან თავიდანვე ჩართოთ. აგერ არის ყოველ ჯერზე 10-იანი, იმიტომ მიბიჭდება, რომ ამდენჯერ აკეთებს ამას. კარგი ბატონო. ახლა წავიდით და გავაკეთოთ სხვანაირ რაღაც. პრინტი. გავიგეთ ეს ჩვენ პრინტი რას აკეთებს, მაგრამ თქვენ გახსოვთ სტრინგებზე ცალობთ რაღაცას. სტრინგი არის საშუალება რომ რაღაც ტექსტი გამოიტანო. და იმისათვის რომ ტექსტი გამოიტანო, რა უნდა გავაკეთოთ თქო? რა თქმა უნდა, რაღაც ასეთ რაღაცაში უნდა ჩავწერო. დემეტრე ვარშონია. იო. ასეთ რაღაც და რა თქმა უნდა ეს ყველაფერიც უნდა იყოს მოთავსებული. ამ ჩემს რგოლ ფჩხლებში და აი ამებში ნახეთ, ერთგანაც თუ დააკლდა უკვე ნახეთ გაგიწითლებს. აგერ გააწითლა. შესაბამისად ესენი უნდა დაიცვათ და ახლა ნახეთ რა მოხდება თუ გაგიწითლებს. ნახეთ ახლა რა ცადოთ, წავა და გეტყვის. ეს არის ძალიან მაგარი რაღაცა რა. როდესაც ერორებს გიგდებს, არის ეგრევე გეუბნება გაფრთხილებს რომ რაღაცა პრობლემა გაქვს. შესაბამისად, აგერ კონსოლში არის ესეც. დააწვევთ ამას, მაგალითად რაღაც ერორი გამოგიგდეს, ხო, არ ვიცი რა ხდება ერთი. აი ეგერ გეუბნება, ყველაფერს ხაზი, ნომერი, ყველაფერი რა, მაგრამ ამას რო არ დააკვირდეთ, უფრო მარტივ არის, ორჯერ დააწვევთ ამას. ნახეთ რა ხდება 10. აი ეგ ხო ეწერა 10. შესაბამისად მე 10 ხაზზე ყოფილა რაღაც პრობლემა, ხო? მაგრამ მე ხაზებს არ ვაკეთებ, ორჯერ დავაწვევ და აგერ შემოვიყვანა, უი ხო, ეს რაღაც პრობლემაა. მოკლედ, როდესაც რაღაც პრობლემა გაქვს, აგერ პირიქით გიხაროდეთ, რომ აგერ გიწევთ რა გაქვთ შეცდომა რა. დააწვევთ აგერ და შესაბამისად აი გამოვასწოროთ ეგ პრობლემა. მართალია ახლა თლა ზუსტად ვერ მიხვდა რაში იყო აქ საქმე, მაგრამ რაც აკლდა მაგეები მიხვდა რა და გითხრათ. შესაბამისად თქვენ უნდა მიხვდეთ რომ აგერ გვალი ფჩხილი აკლდა აგერ და შესაბამისად უნდა მიხვდეთ რომ რა იყო აქ პრობლემა, რა სინტაქსური პრობლემა არის ეს. კაი, ახლა ბევრი არ ვილაპარაკ, წავედით და ვნახოთ რა მოხდება. ახლა რას იზამს? რა თქმა უნდა, დემეტრე ვარშონია იო. დაწერა, აკოლაფ თუ გათიშა, hop. ეს. მოდი class-ზე ერთ-ერთ სიტყვას ვიტყვი. Clear on play, როდესაც გაქვს მონიშნული, რას იზამს ისე? როდესაც დააწვევით, წაშლის ამ ყველაფერს. მაგრამ clear on play ახლა გავთიშე. შესაბამისად ნახეთ რა მოხდა. რადგანაც გავთიშე, აი, სად წავიდე გასა. მოდი collapse ვიზამ. 2 ეს წინა რაც დამიბეჭდა, მაგიც დაიმახსოვრა. კიდე რა წავიდე, კიდე ერთხელ, ანუ არშლის რა იდეაში. მაგრამ class-ს დააწვევით იმენა თვითონ ამას class წაშლის. წაშლის. და clear on play როდესაც გაქვს მითითებული, რა თქმა უნდა, ჩართვისთანავე წაშლის ყველაფერს და მე გაბეჭდეს. ეს არის რაღაც მნიშვნელობა. string ტიპის ცვლადის მნიშვნელობა შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. ან რას გვახსოვთ? string-ი, ტექსტი იყოს ასე გამისმა კლავიატურა, მაგრამ არ უშავს. შეგიძლიათ აი ესე string ტიპში შენახოთ. integer-ში რა თქმა უნდა ვერ შენახავთ, იმიტომ რომ გეუბნებით რა. კენოთ ანუ ვერ გადავაქციე string-ი იმად რა. შესაბამისად ინტადო string-ი. როდესაც ამას იყენებ, არ არის პრობლემა. შესაბამისად ტექსტის როდესაც გამოიყენებ, ეს ჩვენ ტექსტი არის ცვლადი. შესაბამისად ამ ჩვენ ტექსტის დაბეჭდავს ასე. მაგრამ მოდი ნახოთ მართლა რომ ეგრე მუშაობს. ახლა ვიყენებ ტექსტის, აი ცვლადი გამოვიყენეთ, მაინც ის არა რა. ახლა თუ ამ ტექსტის შევცვლი რაღაცას რო ვიზამ, ახლა ეს პრინტი რომ მეწეროს ძალიან ბევრ ადგილას, ხო? აი რატო არის ცვლადი კარი? აი ასე რომ მქონოდა ყველგან ხო შესაძლებელი მექნებოდა ძალიან ბევრ ადგილას რომ მქონდეს. ვიყენებ ყველგან ტექსტის, ერთგან შევცვლი, ყველგან შეიცვალა, მორჩა. ეს არის მთელი მოგამი, რატომ და გამოიყენოთ ცვლადები რა, ძალიან გამოსადეგარი რაღაცა. და მის გარშე ვერაფერ კოდს ვერ დაწერეთ, თუ ცვლადი არ გაქვს გამოყენებული. და ახლა მოდით ეგეთი რაღაცას ვნახოთ. ნახეთ რა შეგვიძლია კიდე გავაკეთოთ. თქვათ მინდა დემეტრე შონია. და პლუსი დაწერეთ აგერ. და არის კარგად. რა ვიცი, ძალიან მაგარი წინა დავამოვიფიქრე. პლუს როდესაც დაწერთ, ხო, წერტილზე გამოჩა. კონტროლ-C დავასეივოთ. ეს არის კონკატენაციის ოპერაცია. კონკატენაცია მარტო ადგილად შეწებება. შესაბამისად, პლუსსაც ჩაწერთ, ყველაფერს შეწებებს ერთმანეთთან რა. სტრინგების შეწებების შედეგად რა მოხდება? და რა თქმა უნდა, რაც შევაწევთ ერთ დიდ სტრინგად
მოგცემს. თუ მთელი რიცხვების დროს ერთმანეთს ამატებდა, შესაბამისად აქ აწევებს რა. არაფერი ის არ არის რთული. დამეტრაშენი არის კარგად. ძალიან კარგი, თუ ძალიან კარგად არის, ძალიან კარგი. ახლა შეგიძლიათ აგერ 5-იანიც ჩაწეროთ, არ არის პრობლემა. ეს მიხვდება რომ ესეც უნდა გაასტრინგოს და ამის გასტრინგება არ არის პრობლემა. და შესაბამისად პრობლემას არ გეტყვის რა. დამეტრაშენია 5 კარგად. ასე რაღაცას დაწერს ახლა. მოკლედ, ამ ვიდეოში ამის ჩვენება მინდოდა თქვენთვის და ახლა უკვე თავისუფლად შეგვიძლია ყველაფერი შევმოწმოთ, რომ აი თქვათ წინაზე რომ ამბობდი, არ ვიცი, შეიძლება გჯეროდეთ, შეიძლება არა და ახლა თუ არ გჯერათ, აქ რაღაც დაგიმტკიცეთ, კაცო. x-ი უდრის 23. x-ი ნაკლებია 200-ზე. ახლა ნახეთ რას იზამს ეს როგორიც გითხარი, ნაკლებია x-ი ამაზე 2000-ზე? კი, თუ კი, შესაბამისად რა მოხდა? წავადა true-ს დამიბეჭდავს. შესაბამისად სტარტში რადგანაც მიწერია, ერთხელ true დამიბეჭდა. აი, ეს ვიდეოც ამით მორჩა.